Josep Besarionidze Stalini და 10 ფაქტი მის შესახებ. ცნობები, რომელიც იოსებ ბესარიონიძე სტალინის პიროვნებას ასახავს. 1943 წლიდან იწყება ქართველების მასობრივი ჩასახლება ჩრდილო კავკასიაში და ჩრდილო კავკასიის ქართველიზაციის პროცესი. 1943 წელს სტალინმა საქართველოს დაუბრუნა ავტოკეფალია. 1944 წელს სტალინის ბრძანებით სამცხე-ჯავახეთიდან აყარეს პროთურქულად განწყობილი თურქები, აზერები, ქურთები და ლეკები. საერთო ჯამში 120,000 ადამიანი, რომლებიც შუა აზიაში გადაასახლეს, მათ ადგილას კი ქართველები ჩაასახლეს. 1945 წელს სტალინი დაუკავშირდა შარლ დე გოლს და მოსთხოვა მენშევიკების დროს საქართველოდან გაზიდული ეროვნული საგანძურის დაბრუნება. 248-დან დაბრუნდა 39, რომელსაც ექვთიმე თაყაიშვილი ინახავდა. დანარჩენი სახელმწიფო ხაზინა, ოქროს ზედები, ვერცხლი და ფული მენშევიკებმა საფრანგეთში დახარჯეს. სტალინს არასოდეს უთქვას, რომ ის არის რუსი. ეროვნების გრაფაში თავის ხელით აქვს ჩაწერილი ეროვნება ქართველი. სტალინმა ერთხელ სუფრაზე აღნიშნა, რომ იგი დაიბადა საქართველოში და გაზარდა რუსმა ხალხმა, რის შემდეგაც მოხდა ამ ფრაზის ისეთნაირად დამახინჯება და წარმოჩენა, თითქოს იგი თავს რუსად თვლიდა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ სტალინმა მიზნად დაისახა საქართველოსთვის ისტორიული ტერიტორიების დაბრუნება. მან თურქეთის მისამართი ტერიტორიული პრეტენზიები წამოაყენა. განაცხადა, რომ 1921 წელს თურქეთმა მოახდინა ართვინის, არდაგანის და ყარსის ოლქების ანექსია. თუ კი თურქეთს სურს მოკავშირეობა, მაშინ საზღვრები უნდა გაასწოროს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოკავშირეობა გამორიცხულიაო. სტალინმა შეიმუშავა თურქეთზე თავდასხმის გეგმა ტრაპიზონის, ყარსის, ერზუმის და სტამბულის მიმართულებით. ამ ფაქტს დიდი აღფრთოვანებით შეხვდა მაშინდელი ქართული ინტელიგენცია და მთელი საზოგადოება. გაზეთებში იბეჭდებოდა მოწოდებები ტაო-კლარჯეთის დაბრუნების შესახებ. იწერებოდა ლექსები და სტატიები. სტალინმა ბულგარეთში თურქეთის საზღვართან მოახდინა 300,000-იანი საბჭოელის მობილიზება. სამწუხაროდ თურქეთს ამ დროს დამცველად ამერიკის შეერთებული შტატები და ბრიტანეთი მოევლინა. ამერიკის შეერთებული შტატები ამ პერიოდში ერთადერთი სახელმწიფო იყო, რომელიც ბირთვულ იარაღს ფლობდა.